სამშაბათის თეხილიმი, წიგნი მეორე. ფსალმუნი 42. გუნდის ლოტბარს მოძღვრება კორახის ძეთა. როგორც ირემი მიილტვის წყლის ნაკადულებისკენ, ისე მოილტვის ჩემი სული შენსკენ ღმერთო. ძლიერი და უკვდავი ღმერთის წყურვილი აქვს ჩემ სულს. როდის მივალ და ვიხილავ ღმერთის სახეს? ჩემი ცრემლები პურად მქონდა დღისით და ღამით, რაკი მეტყოდნენ მარადღე, სად არის ღმერთი შენი? ამის გახსენებაზე სული მეღვრება, რადგან ვიდოდი ხალხის გროვაში, მათთან ერთად მივდიოდი უფლის სახლამდე მოზეიმე გუნდის მხიარულებისა და მადლიერების ხმით. რას დარღვნენილ ხარ სულო ჩემო და რად დამკვნესი? მიადე ღმერთს, რადგან კვლავ ვადიდებ მას მისი შველისთვის. დაღონებულია სული ჩემი, ამიტომ გიხსენებ იორდანეს მიწიდან და ხერმონის მწვერვალებიდან მიწყარის მთიდან. უფსკული უფსკულს გასძახის შენი ჩანჩქერების ხმით, ყველა ტალღამ და ზვირთმა შენმა ჩემზე გადაიარა. დღისით გამოგზავნის იახვე უფალი თავის წყალობას და ღამით ვუგალობებ მას ჩემთან. ვუთხარი ღმერთ ჩემს სიმტკიცეს, რად დამივიწყე, რატომ უნდა ვიარო მგლოვიარე გულით, რადგან ჩემი მტერი მთელავს? ჩემი ძვლების შემოსვლის დროს მლანძღავდნენ ჩემი მტრები. მეუბნებოდნენ ყოველდღე, სად არის ღმერთი შენი? რას დაღვრემილ ხარ სულო ჩემო და რად დამკვნესი? მიადე ღმერთს, რადგან კვლავ ვადიდებ მას, ჩემი სახის განმაცოცხლებელს და ჩემს ღმერთს. ფსალმუნი 43. განმიკითხე ღმერთო და გამომერსაჩლე უკეთულ ხალხთან, ცბიერი და ბოროტი კაცისაგან მიხსენი. რადგან შენ ხარ ღმერთი ჩემი სიმაგრისა, რად მიმატოვე? რატომ უნდა ვიარო გლოვიარე გულით, რადგან ჩემი მტერი მთელავს? გამოგზავნე შუქი შენი და ჭეშმარიტება შენი, რომ წამიძღვენ მე და მიმიყვანენ შენს წმინდა მთასთან და შენ სამკვიდროსთან. და მივალ ღმერთის სამსხვერპლოსთან, ჩემი დაუშეტელი სიხარულის ღმერთთან და გადიდებ შენ ქნარით ღმერთო, ჩემო ღმერთო. რას დაღვრემილ ხარ სულო ჩემო და რას დამკვნესი? მიადე ღმერთს, რადგან კვლავაც განვადიდებ მას, ჩემი სახის განმაცოცხლებელს და ჩემს ღმერთს. ფსალმუნი 44. გუნდის ლოტბარს კორახის ძეთა მოძღვრება. ღმერთო, ჩვენი ყურით მოვისმინე, ჩვენი მამები გვიამბობდნენ თუ რა საქმე მოიმოქმედე მათ დღეებში, უძველეს დროში. შენ შენი ხელით განდევნე წარმართნი, ხოლო ისინი დანერგე. გაანადგურე ერები და განდევნე, ისინი კი გააფართოვე. ვინაიდან მათ ხმლებით კი არ მოუპოვებიათ ქვეყანა და მათ კლავებს არ დაუხსნიათ ისინი. არამედ შენმა მარჯვენამ, შენმა მკლავმა და შენი სახის ნათელმა, რადგან მათ დამი კეთილგანიწყე. შენ ხარ ის, ხელმწიფეო ჩემო, ღმერთო, უბოძე შველა იაკობს. შენით დავანარცხებთ ჩვენს მტრებს, შენი სახელით გავთელავთ ჩვენს მოდავეებს. რადგან ჩემს მშვილდზე არა ვარ დანდობილი და ჩემი მახვილი არ დამიხსნის, არამედ შენ გვიხსნი ჩვენი მტრებისაგან და ჩვენს მოძულეებს შეარცხვე. ღმერთით ვიქადოდით დღე ყოველ და შენ სახელს ვადიდებთ უκუნისამდე. მაგრამ მიგვატოვე და შეგვარცხუნე და არ გამოდიხარ ჩვენს მხედრობასთან. უკუ გვაქციე ჩვენს მტრისაგან და ჩვენმა მოძულეებმა გვაგვძარცვეს ჩვენ. მიგვეცი ჩვენ როგორც ცხვარის შესაწმელად და დაგვფანტე ხალხებს შორის. გაყიდე შენი ერი სარგებლის გარეშე და არ იდავე მათ ფასზე. მიგვეცი შესარცხვენად მეზობლებს დასაცინად და საგინებლად ჩვენს ირგვლივ მყოფთა. იგავად გვაქციე ხალხებს შორის, თავის საქნევად ერებს შორის. დღე ყოველ ჩემი აუგი ჩემს წინაშეა და სირცხვილი მიფარავს სახეს. შემარცხვენლისა და მაგინებლის ხმისაგან, მტრისა და შურისმაძიებლისაგან. ყოველივე ეს გვეწია ჩვენ და მაინც არ დაგივიწყეთ შენ. არ გაგვიმრუდებია შენი აღთქმა. არ უკუქცეულან ჩვენი გულები და არ ჩვენს ტერფებს გადაუხვევია შენი ბილიკიდან. როცა შენ შეგვმუსრე ტურების ადგილეს და გადაგვაფარე სიკვდილის ჩრდილი, ჩვენ რომ დაგვევიწყებინა სახელი ჩვენი ღმერთისა და ხელი გაგვეშურა უცხო კერპებისათვის, განა ღმერთი არ გვაზღვევინებდა მას, მაგრამ მან იცის საიდუმლონი გულისა, ხოლო შენი გულისათვის გკლავდნენ ყოველდღე, დასაკლავ ცხრებად მიგვიჩნიეს. გამოიღვიძე, რატომ გძინავს უფალო? გამოფხიზლდი სამუდამოდ ნუ მიგვატოვებ. რატომ იფარავ სახეს და ივიწყებს ჩვენს მწუხარებას და გაჭირვებას? რადგან ჩვენი სული მიწა-მტვრამდეა დამდაბლებული, მიწას განერთხა ჩვენი მუცელი. აღზრდ ჩვენს დასახმარებლად და გვიხსენი შენი წყალობის გულისათვის. ფსალმუნი 45. გუნდის ლოტბარს, შოშანისებურად კორახის ძეთა მოძღვრება, გალობა სიყვარულისა. აღმოთქვა ჩემმა გულმა ნაზი სიმღერა, რასაც მე ვამბობ, მეფეს ეკუთვნის. ჩემი ენა კალამია ხელოვანი მწერლისა. ადამის ძეთა უმშვენესი ხარ, მადლი იღვრება შენს ბაგეთაგან, რადგან გაკურთხა ღმერთმა უκუნისამდე. წელზე შეიბი მახვილი გმირო შენი დიდებით და შენი მშვენებით. და ამ შენი მშვენებით დაბრძანდი ეტლზე ჭეშმარიტების, თვინიერების და სიმართლის გულისათვის და გიჩვენებს საოცრებას მარჯვენა შენი. შენი ისრები წამახულია, ხალხები ეცემიან შენს ფეხქვეშ. გულში არ ჭობიან მეფის მტრებს. ტახტი შენი ღმერთო, უკუნითი უკუნისამდეა, სიმართლის კვერთხია კვერთხი შენი მეუფებისა. შენ შეიყვარე სიმართლე და შეიძულე ბოროტება. ამიტომ გცხოვ ღმერთმა, შენმა ღმერთმა, სიხარულის ზეთი შენს მეგობრებზე უმეტეს. მთელი შენი სამოსი ვითარცა მური ალოე და კასია, სპილოს ძვლის დარბაზებიდან გაგამხიარულებენ შენ. მეფეთა ასულები შენს დიდებულებს შორის არიან. შენს მარჯვნივ დადგა დედოფალი ოფირის ოქროთი შემკული. მის მინი ასულო, გამოიხედე და მომაპყარ ყური და დაივიწყე ხალხი შენი და სახლი მამაშენისა. და დატყვება მეფე შენი მშვენებით, რადგან ის არის შენი უფალი და თაყვანი ეცი მას. და ასულნი ცორისა ძღვენით მოვლენ, მუდარას დაგიწყებენ ერის მდიდარნი. მთელი დიდება მეფის ასულისა შიგნითაა, მოოქროველია მისი სამოსი. მოქარგული კაბით მოჰყავთ იგი მეფესთან. მის უკან ქალწულნი, დობილნი მისნი მოჰყავთ შენთან. მოჰყავთ სიხარული და ლხინით შედიან მეფის სასახლეში. შენს წინაპართა ადგილას იქნებიან ძენი შენი, მათ დააყენებ მთავრება მთელს ქვეყანაზე. გავიხსენებ შენ სახელს თაობიდან თაობაში, ამიტომ ხალხები ხოტბას შეგასხამენ უკუნითი უკუნისამდე. ფსალმუნი 46, გუნდის ლოტვარს კორახის ზეთაა, ალამოთის ხმაზე გალობა. ღმერთია ჩვენი მფარველი და ძალა შემწე გაჭირვებაში საძებარი ფრიად. ამიტომ არ შეგვეშინდება თუნდაც პირი იცვალოს ქვეყნიერებამ და მთები დაიძრნენ ზღვათა გულისაკენ. თუნდაც იხმაურონ, იბობოქრონ მათმა წყლებმა, მთები შეირყევიან მათი მედიდურებით. მდინარემ მისი ნაკადები გაახარებენ ღვთის ქალაქს, წმინდა სადგომს ზენა არისას. ღმერთი მის შუაგულშია, არ წაბორძიკდება, ღმერთი შეეწევა მას გარიჟრაჟზე. ახმაურდნენ ხალხები, შეიძინეს სამეფონი, გამოსცა ხმა, გაქრა ქვეყანა. ძალთა იაჰვე, ცაბაოთ უფალი ჩვენთან არის. ჩვენი ბურჯია ღმერთი იაკობისა. სელა. მოდით იხილეთ საქმენი იაჰვე უფლისანი, როგორ გააპარტახა დედამიწა. შეწყვეტს ომებს დედამიწის კიდით კიდემდე, მშვილდს შემოსრავს და შუბს დაამსხვრევს, ეტლებს დაბოგავს ცეცხლით. შეჩერდით და გაიგეთ, რომ მე ვარ ღმერთი, ამაღლებული ხალხებს შორის, ამაღლებული ქვეყნიერებაზე. იაჰვე ძალთა, ცაბაოთ უფალი ჩვენთან არის, ჩვენი ბურჯია ღმერთი იაკობისა. სელა. ფსალმუნი 47. გუნდის ლოტვარს კორახის ზეთა ფსალმუნი. ერნო ყოველნო შემოკარით ტაში შეღღაღადეთ ღმერთს გალობის ხმით. რადგან საშიშია იაჰვე უფალი ზენა არი, დიდი ხელმწიფე მთელი ქვეყნისა. დაგვიმორჩილებს ხალხებს და ერებს ჩვენს ფეხთა ქვეშ. ამოგვირჩევს ჩვენს სამკვიდრებას, მშვენებას იაკობისას რომ შეიყვარა, სელა. ამაღლდა ღმერთი შეძახილის ჟამს, იაჰვე უფალი საყვირის ხმაზე. უგალობეთ, უგალობეთ ღმერთს, უგალობეთ, უგალობეთ ჩვენს მეფეს, რადგან მთელი ქვეყნიერების მეფეა ღმერთი, უგალობეთ გონივრულად. ღმერთი მეფობს ერებზე, ღმერთი ზის თავის წმინდა ტახტზე. ხალხთა მთავარნი შეიკრიბნენ და აბრაამის ღმერთის ხალხად, რადგან ღმერთისაა ფარი ქვეყნისა, ამაღლდა ფრიად. ფსალმუნი 41. გალობა, ფსალმუნი კორახის ზეთა. დიდია იაჰვე უფალი და ქებულია მეტად ჩვენი ღმერთის ქალაქში თავის წმინდა მთაზე. ლამაზად მაღლდება მთა სიონისა, სიხარული მთელი ქვეყნიერებისა, ჩრდილოეთ მხარეს ქალაქია დიდი მეფისა. ღმერთი თავის ტაძარში ცნობილია ვითარცა სიმაგრე, რადგან აგერ შეიკრიბნენ მეფენი და განვლეს ერთად. ნახეს მათ და განცვიბდნენ, შეძრწუნდნენ და გაეჩქარდნენ. ძოწონამ შეიპყრო ისინი იკლაკნებიან მშობიარესავით. აღმოსავლეთის ქარით შემოსრე შენ თარშიშის ხომალდები. როგორც ვისმინეთ, ისე ვიხილეთ ძალთა იაჰვეს, ცაბაოთ უფლის ქალაქში, ჩვენი ღმერთის ქალაქში. ღმერთი დააფუძნებს მას უკუნისამდე, სელა. ფიქრობდით ღმერთო შენს წყალობაზე შენი ტაძრის შუაგულში. ვითარცა სახელი შენი ღმერთო, შენი დიდებას დედამიწის კიდით კიდემდეა. სიმართლით სავსეა შენი მარჯვენა. დაიხარო სიონის მთა მიმხიარულონ იუდაელმა ქალწულებმა შენი სიმართლის გამო. ყოველი მხრიდან მიადექით და გარს შემოუარეთ სიონს. დათვალეთ მისი კოშკები. გული მიაპყარეთ მის სიმაგრეებს, დაიარეთ მისი დარბაზები, რათა უამბოთ მომავალ თაობას. რადგან ის არის ღმერთი, ჩვენი ღმერთი უკუნითი უკუნისამდე. ის წაგვიძღება ჩვენ სამარის კარამდე. ფსალმუნი 59. გუნდის ლოტვარს კორახის ზეთა ფსალმუნი. ისმინეთ ესე ყოველო ხალხო, ყური მოაპყარეთ ქვეყნიერების ყველა მცხოვრებო. უბრალოებმაც, დიდგვაროვნებმაც, მდიდარმა და ღარიბმა ერთად. ჩემი პირი წარმოთქვავს სიბრძნეს და ჩემი გული გულის ფიქრი გონიერებას. ყურს მიუგდებ იგავს, ქნარზე ამოვხსნი ჩემს გამოცანას. რად შემეშინდება უბედურების ჟამს, როცა ჩემი მოდავეების ბოროტება გარ შემომეხვევა? რომელიც თავიანთი ძალით იმედნეულობენ და უხვილ სიმდიდრით მოჰკვეხენ. ძმა დახსნით ვერ დაიხსნის კაცს, ვერც მისცემს ღმერთს მის გამოსასყიდს. ძვირია მათი სულის გამოხსნა და არ ეგების უკუნისამდე. რომ ცოცხლად დარჩეს სამარადისოდ არ იხილოს საფლავი. რადგან ხედავს ბრძენნი იხოცებიან როგორც იღუპებიან ბრიყვნი და სულელნი და თავიანთ დოლად სხვას უტოვებენ. საფლავი არის მათი სამუდამო სახლი, მათი საცხოვრებელი თაობიდან თაობამდე, თავიანთ სახელებს უწოდებენ მამულებს. ადამიანი პატივიცემაში ვერ დარჩება დიდხანს, იგი ჰგავს დასაკლავ პირუტყვს. ეს მათი გზა, მათი უგუნურებაა, თუმცა შემდგომნი მათნი იწონებენ მათ სიტყვებს. ცხვრებივით მიეცნენ ჯოჯოხეთს, სიკვდილი მწყემსავთ მათ, დილით კი წმინდები გაბატონდებიან მათზე. და სიმაგრე მათი დაიშლიტება, საფლავია მათი სადგომი. ხოლო ღმერთი დაიხსნის ჩემ სულს ჯოჯოხეთიდან როცა მომიყვანს. არ შეგეშინდეს თუ გამდიდრეს კაცი თუ გამრავლდეს მისი სახლის დიდება, რადგან როცა მოკვდება ვერაფერს წაიღებს, თან არ ჩაყვება მისი დიდება. თუმცა თავიანთ სულს სიცოცხლეშივე აკურთხებენ და გადიდებენ შენ იმისათვის, რომ კეთილს იზამ. მივა მამების თაობასთან, რომელიც ვერასოდეს ვერ იხილავენ სინათლეს. ადამიანი, რომელიც პატივისცემაშია, არ გაეგება, დასაკლავ პირუტყვს ჰგავს. ფსალმუნი 50, ფსალმუნი ასაფისა. ღმერთმა ღმერთთამან იახვე უფალმა დაილაპარაკა და მოუწოდა ქვეყნიერებას მზის ამოსავლიდან მის დასავლამდე. სიონიდან მშვენიერების სულქმნილებიდან გამობრწყინდა უფალი. მოვა ჩვენი ღმერთი და ნუმც დადუმდება, მის წინაშე მწველი ცეცხლია და მის ირგვლივ ძლიერი ქარიშხალი. მოუწოდებს ცას ზევიდან და დედამიწას თავისი ხალხის სამსჯავროზე. შემოიკრიბეთ ჩემი წმინდები, რომელთაც აღთქმა დადეს ჩემთან შესაწირავზე და წარმოთქვამეთ ცანი მის სიმართლეს, რადგან ღმერთია თვითმსაჯული. ისმინეთ ჩემო ხალხო და გელაპარაკებ ისრაელო, გაგაფრთხილებ შენ, მე ვარ ღმერთი, შენი ღმერთი. მსხვერპლისათვის კი არ გისაყვედურებ, შენი შესაწირავები ყოველთვის ჩემს წინაშეა. არ შევიწირავ შენი სახლიდან ზვარაქს, არც შენი ფარეხიდან ვაცებს. რადგან ჩემია ტყის ყველა ცხოველი, პირუტყვი ათასობით მთებში. ჩემთვის ცნობილია მთის ყველა ფრინველი და მინდვრის ცხოველები ჩემს წინაშე არიან. თუ მომშივდა არ გეტყვი, რადგან ჩემია მსოფლიო და სავსება მისი. ნუ თუ ხარების ხორცსა ვჭამ და ვაცების სისხლს შევსვამ, მადლობა შესწირე ღმერთს და შეუსრულე უზენაესს აღთქმები შენი. და მომიხმე მე გაჭირვების დღეს გადაგარჩენ და შენ განმადიდებ. ბოროტს კი უთხრა ღმერთმა. რას ქადაგებ ჩემს კანონებს და პირთა მიგაქვს ჩემი პირობა? გძულს დარიგება და უკვე მოისროლე ჩემი სიტყვები? როცა ქურს დაინახავ, მასთან გაიქცევი და გარყვნილებთან გაქვს წილი. პირი შენი მიშვებული გაქვს სიავეზე და შენი ენათ ხსნავს სიყალბეს. დაჯდები და შენი ძმის წინააღმდეგ ლაპარაკობ და დედა შენი შვილის შერცხვენას ცდილობ. ეს ჩაიდინე შენ და მე ვდუმდი, გეგონა რომ მეც შენსავივით ვარ. გამხირებ და შენს თვალწინ დაგიმტკიცებ. ჩაუფიქრდით ამას ღმერთის დამვიწყებლებო, რომ არ მოქსრათ და არ იყოს მშველელი. მადლობის შემომწირავი განმადიდებს მე და ვინც სწორ გზას დაადგება, მას ვუჩვენებ შველას ღმერთისას. ფსალმუნი 51, გუნდის ლოტბარს, დავითის ფსალმუნი. რაჟამს მივიდა მასთან რათა წინასწარმეტყველი, მას შემდეგ რაც ბათშებახთან შევიდა. შემიწყალე ღმერთო შენი წყალობისამებრ, შენი მრავალი შემბრალებლობისამებრ წაშალე ჩემი დანაშაული. მრავლად გამბანე მე ჩემი ბრალისაგან და ჩემი ცოდვისაგან გამწმიდე. რადგან ვიცი ჩემი დანაშაული და ჩემი ცოდვა მუდამ თვალწინ მიდგას. შენ მხოლოდ შენ შემოგცოდე და ბოროტება ჩავიდინე შენს თვალში. ამიტომ მართალი ხარ შენ სიტყვებში და სწორი შენ სამართალში. აჰა, უკანონოდ ჩავისახე და ცოდვით დაორსულდა ჩემზე დედაჩემი. აჰა, შენ შეიყვარე ჭეშმარიტება გულით და გამაგებინე სიბრძნე ფარული. მასხურო უსუპი და განივი წმინდები, განბანე და თოვლზე მეტად გამსპეტაკდები. მომასმენინელ ხინი და მხიარულება გაახარე ჩემი ძვლები, შენ რომ დათრგუნე. სახი არიდე ჩემ შეცდომებს და ყველა ჩემი ბრალი წაშალე. სუფთა გული შექმენი ჩემში ღმერთო და წრფელი სული განაახლე ჩემ სხეულში. ნუ უკუმაგდებ შენგან და ნუ წამართმევ შენი სიწმინდის სულს. დამიბრუნე სიხარული შენი ხსნით და დიდებული სულით გამამაგრე. ვასწავლი დამნაშავეებს შენს გზებს და ცოდვილი დაბრუნდებიან შენთან. მიხსენ სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ჩემი ხსნისა და ჩემი ენა ხოტბას შეასხამ შენ სიმართლეს. უფალო გახსენი ჩემი ბაგენი, რომ ჩემთა ბაგეთა თქვან შენი ქება. რადგან მსხვერპლი არ აქვს სურს რომ შემოგძირო და სრულად დასაწველს არ ინებებ. შესაწირავი ღმერთისა სული მოდრეკილი, მოდრეკილისა და მორჩილის გული არ დაამცირო ღმერთო. კეთილი უყავ შენი სურვილით სიონს, ააშენე გალავნები იერუსალიმისა. მაშინ ისურვებ სიმართლის შესაწირავებს და სრულად დასაწველს, მაშინ აიტანენ შენ სამსხვერპლოზე ზვარაკებს. ფსალმუნი 52, გუნდის ლოტბარს მოძღვრება დავითისა. როცა მოვიდა დოეგ ედომელი და გააგებინა საულს და უთხრა რომ მივიდა დავითი ახიმელექის სახლში. რას სწრაბახო ბოროტები ძლიერო, ღმერთის წყალობა საყოველთაოა. სიცრუეს იძრახავს შენი ენა როგორც გალესილი სამართებელი, მქმნელია სიყალბისა. გიყვარს ბოროტება სიკეთეზე მეტად, სიცრუე მეტად ვიდრე სიმართლის თქმა. გიყვარს ყოველგვარი ცილის წამება ენამ ზაკვარო. ამიტომ მოგთხრის ღმერთი სამუდამოდ გაგანადგურებს, გაგაძევებს კარვიდან და შენს ფესვს ამოძირკვავს ცოცხალთა ქვეყნიდან. ნახავენ მართალნი და შეშინდებიან და გაიცინებენ მასზე. აგერ კაცი, რომელმაც ღმერთი არ მიიჩნია თავის სიმაგრედ, არამედ თავისი დიდი სიმდრის იმედი ჰქონდა და თავის ბოროტებაში გამაგრდა. ხოლო მე ვითარცა ამწვანებული ზეთისხილის ხე ღმერთის სახლში, მე ღმერთის წყალობაზე ვარ მინდობილი უκუნითი უკუნისამდე. გადიდებ მუდამ შენი ნამოქმედარისთვის და მივენდობი შენ სახელს, რადგან ის ასე კარგია შენს წმინდათა წინაშე. ფსალმუნი 53. გუნდის ლოთბარს მახალათის ხმაზე მოძღვრება დავითისა. თქვა უგუნურმა თავის გულში არ არის ღმერთი. გაიყვნენ და ჩაიდინეს ისაძაგლი, აღარ არსებობს სიკეთის მქმნელი. ღმერთი ზეციდან უჭროს ადამიანს ძეთ რომ დაინახოს არის თუ არა ვინმე ჭკუათმყოფელი ღმერთს რომ ეძიებს. ყველა გაუკუღმართა, გაიღრწნა ერთობ, აღარ არსებობს სიკეთის მქმნელი ერთიც კი. ნუ თუ ვერ შეიგნეს სიმრუდის მქმნელებმა ჩემს ერს რომ ჭამენ, თითქოს პურს ჭამდნენ, ღმერთს კი არ იხმობენ. იქ შეშინდნენ შიში, სადაც არ იყო შიში, რადგან ღმერთი განაბნევს შენზე ამხედრებოდა ძვლებს. შენ შეარცხვე მათ, რადგან ღმერთმა უკვე აგდო იგინი. ნეტა მოვიდოდე სიონიდან ხსნა ისრაელისა, ოდე შემოაქცევს ღმერთი თავისი ხალხის ტყვეობას, ილხენს იაკობი, გაიხარებს ისრაელი. ფსალმუნი 54, გუნდის ლოტბარს სიმებიან საკრავზე მოძღვრება დავითისა. როცა მოვიდნენ ზიფელნი და უთხრეს საულს, აჰა, დავითი ჩვენთან იმალებაო. ღმერთო, შენი სახელით მიშველი და შენი ძალით გამასამართლე. ღმერთო, ისმინე ჩემი ლოცვა, მოაყურადე სიტყვებს ჩემი პირისა, რადგან უცხონი აღიძრნენ ჩემზე და მოძალადეებმა იძიეს სული ჩემი. არ წარმოიდგინეს ღმერთი თავიანთ წინაშე, სელა. აჰა, ღმერთია ჩემი შემწე, ღმერთია ჩემი სულის გამმაგრებელი. მან მიაგოს ბოროტება ჩემს მტრებს, შენი ჭეშმარიტებით მოსპე ისინი. ნებით შემოგწირავ მსხვერპლს, ვადიდებ შენ სახელს იახვე უფალო, რადგან კარგია ის, რადგან ყოველგვარ გაჭირვებას გადამარჩინა და მტერთა ჩემთა დაცემა იხილა თვალმა ჩემმა. ფსალმუნი 55. გუნდის ლოტბარს სიმებიან საკრავზე მოძღვრება დავითისა. ისმინე ღმერთო ჩემი ლოცვა და ნუ განუდგები შენ ჩემს ვედრებას. ყური მომაპყარ და მიპასუხე, ავტირდები ჩემს საუბარში და ავღაღადდები. მტრის ხმისაგან, ბოროტის მიერ შევიწროებისაგან, რადგან თავს მახვევენ სიმრუდეს და სიძულვილით მირისხდებიან. ჩემი გულით მთის შენს ჩემს შიგნით და სიკვდილის საშინელებად დამატყდა თავს. შიში და წოლა მოდის ჩემზე და შიშის ზარი მიპყრობს. და ვამბობ რომ მქონოდა მტრედის ფრთები, გავფრინდებოდი და დავბინავდებოდი. აჰა, შორს გადავიხვეწებოდი, უდაბნოში დავიდევდი ბინას. ავჩქარდებოდი რომ მომენახა თავშესაფარი ძლიერი ქარისგან. მოსპე უფალო, დაყავი მათი ენები, რადგან ვხედავ ძალადობას და შუღლს ქალაქში. დღე და ღამ გარს უვლიან მის კედლებს, სიმრუდე და წვალებაა მის შიგნით. ბოროტებაა მის შიგნით და არ სცილდება მის ქუჩებს სიცრუე და ვერაგობა. რადგან ვინც მე მლაცხავს, ჩემი მტერი არ არის, იმას ავიტანდი, ჩემი მოძვლე კი არ განდიდებულა ჩემზე, მას დავემალებოდი. მაგრამ შენ ახარ ის კაცი ჩემი სწორი, ამხანაგი და მეგობარი ჩემი. ერთად რომ საუბრობდით ტკბილად, ღვთის სახლში დავდიოდით ბრბოს შორის. დაატყდეს მათ სიკვდილი ცოცხლად ჩავიდნენ ჯოჯოხეთში, რადგან ბოროტებაა მათ სადგომში, მათ გულში. ხოლო მე მოვუხმობ ღმერთს და იახვე უფალი მიშველის. საღამოთი დილით და შუადღისას შევევედრები და შევტირებ და მოისმენს ჩემს ხმას. მან მშვიდობიანად დაიხსნა ჩემი სული მათგან, მე რომ მებრძოდნენ, რადგან ბევრნი იყვნენ ჩემზე აღმდგარნი. მოისმენს ღმერთი და უპასუხებს მათ დასაბამიდან მყოფი, რადგან არ არის ცვლილება მათში და არ ეშინიათ ღმერთისა. ხელი გაიწოდეს მათთვის მშვიდობის მსურველთა წინააღმდეგ და არღვიეს მისი აღთქმა. ცხიმზე ჩვილია მათი ბაგეები, გულში კი ომი აქვთ. ზეთზე რბილია მათი სიტყვები, მაგრამ ისინი გაშიშვლებული ხმლებია. მიანდე იახვე უფალს შენი საზრუნავი და ის შეგიხიდება, იგი არასოდეს არ დაუშვებს წმინდის წაბორძიკებას. ღმერთო, შენ ჩაგყავს ისინი ჯოჯოხეთში. სისხლის მოყვარული და ვერაგნი ნუ მიაღწევენ თავიანთ დღეთა ნახევარს, ხოლო მე შენ გესავ. ფსალმუნი 56. გუნდის ლოტბარს მტრედზე, რომელიც მდუმარებს შორეთში. დავითის ძეგლის წერა, როცა ფილისტიმელებმა შეიპყრეს იგი გათში. შემიწყალე ღმერთო, რადგან გათელვას მიპირებს კაცი, ყოველ დღე მავიწროებს მოშუღარი. ჩანთქმას მithქვავენ ჩემი მტრები ყოველდღიურად, რადგან მრავალი მეომება მაღლით. საშიშროების დღეს შენ მოგენდობი, ღმერთში ვადიდებ მისსავე სიტყვას, ღმერთზე ვარ მინდობილი და არ მეშინია რას მიზამს ხორციელი. ყოველღე ამახინჯებს ჩემს სიტყვებს, ბოროტია ყოველი მათი ზრახვა ჩემს მომართ. გროვდებიან, მისაფრდებიან ისინი, ჩემი მდევრები, ჩემს ნაკვალევს უთვალთვალებენ თითქოს და ჩემს სულს ელოდებიან. ნუ თუ ამ სიმრუდეს უნდა გადაურჩნენ, რის ხვით დაამხე ერები ღმერთო. ჩემი ხეტიელი გამოთლული გაქვს, შენს ჭურჭელში მოათავსე ჩემი ცრემლები. განა შენს წიგნში არ არიან ისინი? მაშინ უკვე იქცევიან ჩემი მტრები, რა დღესაც მოგიხმობ, ეს ვიცი რომ ღმერთი ჩემთან არის. ღმერთის მიერ შევაქებ სიტყვას, იახვე უფლის მიერ შევაქებ სიტყვას. ღმერთს მივენდი, არ მეშინია რას მიზამს მე კაცი? ჩემზეა ღმერთო, ჩემი აღთქმები შენ რომ აღგითქვი, დიდებას მოგიზღავ შენ. რამე თუ იხსენი ჩემი სული სიკვდილისაგან, ჩემი ფერხი წაბორძიკებისაგან, რათა ვიარო ღმერთის წინაშე სიცოცხლის შუქით. ფსალმუნი 57. გუნდის ლოტბარს ნუ მოსპობ. დავითის ძეგლის წერა, როცა საულს გაექცა მღვიმეში. შემიწყალე ღმერთო, შემიწყალე, რადგან შენ მოგენდო ჩემი სული და შენი ფრთების ჩრდილქვეშ შევაფარებ თავს, ვიდრე გაჭირვება გადაივლიდეს. მოუხმობ უზენაეს ღმერთს, ღმერთს, რომელიც თავის ნებას აღასრულებს ჩემზე. გამომიგზავნის ციდან ხსნას, შეარცხვენს ჩემი გათევლის მსურველს, გამომიგზავნის ღმერთი თავის წყალობას და ჭეშმარიტებას. სელა. ჩემი სული ლომების შუაგულშია, ვწევარ ცეცხლის ალში ადამიანთა შორის ვცხოვრობ, რომელთა კბილები მშვილდის სრებია და ენა ბასრი მახვილი. ამაღლდი ცათა ზემოთ. ღმერთო, მთელ დედამიწაზე შენი დიდება. ბადე გაამზადეს ჩემთა ფეხთათვის, ჩემი სული მოიდრიკა, ჩემს წინ ორმო გათხარეს, თვითონ ჩაცვიდნენ შიგ. წრფელია ჩემი გული ღმერთო, წრფელია ჩემი გული. გიმღერ და გიგალობებ, გამოიღვიძე დიდებაო ჩემო, გამოაღვიძე ჩანგი და ქნარი. გამოვიღვიძებ ცის კართან ერთად. განგადიდებ ხალხებში უფალო, გიგალობებ ერებში, რადგან დიდია, ზეცანდია შენი წყალობა და ღრუბლებამდე შენი ჭეშმარიტება. ამაღლდი ცათა ზემოთ ღმერთო, მთელს დედამიწაზეა შენი დიდება. ფსალმუნი 58. გუნდის ლოტბარს ნუ მოსპობ, დავითის ძეგლის წერა. ნუ თუ მართლა სიმართლეს ლაპარაკობთ მოსამართლენო, სისწორით ჯით ადამიანის ზენო? არამედ გულში უკუღმართობას ითხრზავთ, დედამიწაზე თქვენთა ხელთა ძალმომრეობას დებთ სასწოვრზე. გადაუხვეს ბოროტებმა დაბადებიდანვე გზას ასწრნენ დედის მუცლიდანვე სიცრუის მქმნელნი. მათი გესლი მსგავსია გველის გესლისა, ყრუ ასპიტისა. ყურს რომ დაიჭულავს. არ ისმინოს ხმა შემლოცველთა დაბრძენებულ მისანთ მისნისა. ღმერთო, შენ შეუმუსრე მათ კბილები თავიანთ პირში, ლომთა ეშვები მოთხარ, იახვე უფალო. გაქრნენ ვითარცა წყალი დაღვლილი, როცა ისრებს მოზიდავენ, იყოს გადამსხვრეულივით. ლოკო კინასავით დაუძურდეს ქალი საშოდა მოწყვეტილივით ვერ იხილოს მზე. ვიდრე იგრძნობდნენ თქვენი ქვაბები ძეძვს, იგი უმსაც და გამომცხვარსაც ქარში წახვეტავს. გაიხარებს წმინდა როცა იხილავს შურისძიებას, ფეხებს დაიბანს ბოროტის სისხლში და იტყვის კაცი, აი ნაყოფი წმინდისა, მართლაც არსებობს ღმერთი, რომელიც ასამართლებს ქვეყნიერებას. ფსალმუნი 59. გუნდის ლოტბარს ნუ მოსპობ, დავითის ძეგლის წერა. როდესაც საულმა გააგზავნა მისი სახლი სათვალთვალოდ, რომ მოეკლათ იგი. მიხსენი ჩემი მტრებისაგან ღმერთო, დამიცავი ჩემს მოდავეთაგან. მიხსენი სიმრუდის ჩამდენთაგან და სისხლის მსმენელთაგან გადამარჩინე. რადგანაც აჰა უთვალთვალებენ ჩემს სულს, შეგროვდნენ ძლიერნი ჩემს წინააღმდეგ, იახვე უფალო, არც დანაშაული მიმიწვდის და არც შეცოდება. უდანაშაულოთა წინააღმდეგ გამორბიან და ემზადებიან. გამოიღვიძე ჩემს შესახვედრად და მომხედე. ხოლო შენ იახვე უფალო, ღმერთო ძალთა, ცაბაოთ ღმერთო, ღმერთო ისრაელისა, გამოიღვიძე რომ მოგკითხო ყველა ხალხებს. არ დაინდო არც ერთი უკანონობის ჩამდენი. სელა. ბრუნდებიან საღამოობით, ყმუიან ძაღლებივით და გარს უარონ ქალაქს. აჰა, ანთხევენ პირით, მახვილი აქვთ ბაგეებში, აქაო და ვინ ისმენსო? ხოლო შენ იახვე უფალო, დასცირე მათ, აბუჩად აიგდებ ყველა ხალხებს. ჩემს ძლიერებას შენში დავიცავ, რადგან ღმერთია ჩემი საყრდენი. ღმერთი ჩემი მწყალობელი წინ წამიწვეს, ღმერთმა მახილვნოს ჩემს მტრებზე გამარჯვება. ნუ დახოცავ მათ, რომ არ დაივიწყოს ჩემმა ერმა, ახეტიალე შენი ძალით და დაამდაბლე უფალო ფარო ჩვენო. მათი პირის სიტყვა სხვა არაფერია თუ არა ცოდვა და გაებან მახეში თავიანთი ქედმაღლობისათვის, ტყუილი ფიცისა და პირფერობისათვის. მოსპე რისხვით, მოსპე ერთიანად, ამით შეიტყო, რომ ღმერთი ბატონობს იაკობში, ქვეყნიერების კიდით კიდემდე. სელა. დაე დაბრუნდნენ საღამოობით, იყმულონ ძაღლებივით და გარს შემოუარონ ქალაქს. დაე იწანწალონ საჭმელისათვის და მშივრებმა გაათიონ ღამე. ხოლო მე ვუმღერებ შენს სიძლიერეს და დილდილობით ვიმღაღადებ შენს წყალობაზე, რადგან შენ იყავი ჩემი ბურჯი და თავშესაფარი ჩემი გაჭირვების დღეს. სიმტკიცეო ჩემო, შენ გიგალობებ, რადგან შენა ხარ ჩემი ბურჯი, ღმერთი ჩემი მწყალობელი. ფსალმუნი 60. გუნდის ლოტბარს შუშან ედუთზე დავითის ძეგლის წერა. შესწავლისათვის, როდესაც ეომებოდა შუამდინარეთის არამს და ცობის არამს და დაუბრუნდა იოაბი და განადგურა. დაუბრუნდა იოაბი და განადგურა 12,000 ედომელი მარილოვან ველზე. ღმერთო, რომელმაც მიგვატოვე და გაგვაპარტახე შენი რიცხვით, კვლავ აღგვადგინე. რომელმაც შეაზანზარე მიწა შუა, გაღკვეთე განკურნე მისი ნამცხოვრებები, რადგან მოირყა. აჩვენე შენს ერს სიძნელე, გვასვი ჩვენ ღვინო საწამლავგარეული. მიეცი შენს მოშის დროშა ჭეშმარიტებას რომ აუფრიალონ, სელა. რათა გადარჩნენ ვინც შენ გიყვარს, გვიხსენი შენი მარჯვენი და გვიპასუხე. ღმერთმა თქვა თავის საწმინდარში ვიზეიმებ, დავყოფ შექემს და სუქოთის დაბლობს მიუზომავ. ჩემია გილყადი და ჩემია მენაშე, ეფრემი სიმაგრეა ჩემი თავის. იუდა ჩემი კვერთხი ჩემი. მოაბი ჩემი საბანელია, ედომს დავაღირებ ჩემს ხმას, ჩემს წინაშე ფილისტიმო განადგურდები. და ვინ შემიძღვება გამაგრებულ ქალაქში, ვინ შემიყვანს ედომში? თუ არა შენ ღმერთო, რომელმაც მიგვატოვე, თუ არ გინდა რომ გამოხვიდე ღმერთო ჩვენ მხედრობასთან, მოგვამადლე შველა გაჭირვებაში, რადგან ამა უახსნა ადამიანისგან. ღმერთთან შექმნი ჩვენს ლაშქარს და ღმერთი დაამხობს ჩვენს მტრებს. ფსალმუნი 61. გუნდის ლოტბარ სიმებიან საკრავზე დავითისა. ისმინე ღმერთო, უფალო, ვედრება ჩემი, ყური მოაპყარ ჩემს ლოცვას. ქვეყნის კიდიდან შემოგღაღადებ გულგათანგული, სიმაღლით ჩემთვის მიუწვდომელ კლდეზე წარმიძახე. რადგან შენა ხარ ჩემი მფარველი, ძლიერი კოშკი ხარ მტრისგან დამცველი. ვინც ცხოვრობს შენს კარვებში მარადის, თავს შევაფარებ შენი ფრთების ჩრდილქვეშ. რადგან შენ, ღმერთო, მოისმინე აღთქმანი ჩემნი, მიეცი სამკვიდრო, ვისაც შენი სახელისა ეშინიათ. დღეები შესძინე მეფის დღეებს, მისი წლები თაობიდან თაობამდე. იმყოფებოდეს მარად ღვთის წინაშე, წყალობა და ჭეშმარიტება იფარავდეს მას. ასე ვიგალობებ შენ სახელს უკუნისამდე, რომ შევასრულო ჩემი აღთქმანი დღითი დღე. ფსალმუნი 62. გუნდის ლოტბარს იედუთუნისთვის. ფსალმუნი დავითისა. მხოლოდ ღმერთისადმია მდუმარება ჩემი სულისა, მისგან მოდის ჩემი ხსნა. მხოლოდ ის არის ჩემი კლდე და ჩემი ხსნა, ჩემი მაღალი კოშკი, აღარ დავეცემი მეტად. ვიდრემდე დაესხმით თავს ადამიანს და გსურთ მისი დაქცევა, როგორც დაკიდებული კედლის მორყეული ყორის. განიზრახავენ მის სიმაღლედან გადმოგდებას, მიმართავენ სიცრუეს, პირით აკურთხებენ გულით კი სწყევლიან. სელა. მხოლოდ ღმერთს დაელოდე სულო ჩემო, რადგან მისგან მოდის ჩემი იმედი. მხოლოდ ის არის ჩემი კლდე და ჩემი ხსნა, ჩემი სიმაგრე, არ დავეცემი. ღმერთისაგან არის ჩემი ხსნა და ჩემი ღირსება. კლდე ჩემი ძალისა და ჩემი თავშესაფარი ღმერთის მიერაა. მას მიედეთ ყოველ ჟამს ხალხნო. თქვენი გული გადმოღვარეთ მის წინაშე, ღმერთია ჩვენი თავშესაფარი. სელა. მხოლოდ არარაობა არიან ადამიანის ძენი, ცრუობენ კაცთა შვილები. სასწვაზე რომ დადო, ყველა ერთად არარაობაზე უარესია. არ დაამყადოთ იმედი მძარცველობაზე და მტაცებლობას ნუ გამოედევნებით. დოვლათი ოდეს გაიზარდოს, ნუ მიაქცევთ ყურადღებას. ერთხელ თქვა ღმერთმა, ორჯერ მოვისმინე, რადგან ღმერთისაა ძალა. და შენი არის უფალო წყალობა, რადგან შენ მიუზღავ თითოეულს მისი ნამოქმედარის მიხედვით. ფსალმუნი 63, ფსალმუნი დავითისა, იუდას უდაბნოში ყოფნის დროს. ღმერთო, შენა ხარ ღმერთი ჩემი. ცისკრის ჟამიდან გეძებ, მოსწყურდი ჩემს სულს, შენზე ნაღვლობს ჩემი ხორცი უკაცრიელ და გამოფიტულ უწყლო მიწაზე. როგორც გიხილე საწმინდარში, რათა მენახა სიძლიერე და პატიოსნება შენი. რადგან სიცოცხლეზე მეტია შენი წყალობა, ჩემი ბაქენი გაქებენ შენ. ამიტომ გადიდებ ჩემი სიცოცხლის მანძილზე შენი სახელით აღვაპყრობ ხელებს. ცხიმითა და სიმსუქნით დამსუხდა სული ჩემი და მგალობელი ბაგეებით გაქებს პირი ჩემი. როცა გიხსენებ ჩემს სარეცელზე მთელს ღამეებს ვიფიქრებ შენზე, რადგან იყავი დამხმარე ჩემი, შენს ფრთათა ჩრდილქვეშ მოვილხენ. შენ მოგტმასნია სული ჩემი, ჩემი საყრდენია მარჯვენა შენი. ხოლო ისინი, ვინც ჩემი სულის დაღუპვას ეძებენ, შავეთში ჩავლენ. მახვილის წერა გახდებიან, ტურების კერძი შეიქმნებიან. მეფე კი გაიხარებს ღმერთში, იქება ყველა, ვინც მას ფიცავს, ხოლო დაიგმანება სიცრუის მოლაპარაკეთა პირი. ფსალმუნი 64, გუნდის ლოტბარს, ფსალმუნი დავითისა. ისმინე ღმერთო ჩემი ხმა, როცა ვლოცულობ, მტრის შიშისაგან დაიცავი ჩემი სიცოცხლე. დამიფარე ვერაგთა საიდუმლო ზრახვათაგან, სიმრუდის მოქმედთა და ამბოხისაგან, რომელთაც ენა მახვილივით გაილესეს, მოზიდეს თავიანთი მშვილდი მწარე სიტყვა. რათა საფრიდან ესროლონ უდანაშაულოს, მოულოდნელად ესვრიან და არ ეშინიათ. ძალას მოიკრებენ ცუდი საქმისათვის, მოითათბირებენ მახეების დაგებას. ამბობენ, ვინ შეამჩნევს მათ? სიმრუდეს ფიქრობენ, ჩვენ მზადა ვართ საიდუმლოდ დავიცავთ ჩვენს გეგმას. ხოლო შიგანი კაცისა გული ღრმაა. და ესვრის ღმერთი ისარს, უეცრად დაწყლუპდებიან. საკუთარი ენა დაამარცხებს მათ, გაიფანტება ყოველი მათი მხილველი. და შეშინდება ყველა კაცი და ილაპარაკებენ ღმერთის დამოქმედარზე და მის ნაქნარს ჩაუკვირდებიან. გაიხარებს მართალი იახვე უფალში და მიენდობა მას და დაიქანებენ გულმართლები. ფსალმუნი 65, გუნდის ლოტბარს, ფსალმუნი დავითისა, გალობა. შენ შეგშვენის ხოტბა ღმერთო სიონი და შენ აღგისრულებენ აღთქმას. შენ შეისმენ ლოცვას, ამიტომ შენთან მოვა ყველა ხორციელი. ჩადენილმა ცოდვებმა დამჯაბნეს მე, ჩვენს დანაშაულს შენ შენ გვიდნობ. ნეტარ არს ვისაც ამოირჩევ და დაიახლოვებ, რომ იცხოვროს შენს ეზოში. გავძღებით სიკეთით შენი სახლისა, შენი წმინდა ტაძრისა. საშენ ელებებით სამართლიანად გვპასუხობ ღმერთო, ჩვენო მხსნელო, სასოებავ დედამიწისა ყველა კუთხისა და შორეული ზღვის მცხოვრებთა. რომელმაც განამზადა მთები თავისი ძალით, გარემოსილია ძლიერებით, რომელიც აწყნარებს ზღვათა ხმაურს, მათი ტალღების ხმაურს და ერების მღელვარებას და შეაშინებს კიდეთა მცხოვრებთ შენი სასწაულები, აღმოსავლეთსა და დასავლეთს გაამხიარულებ. კეთილად გაიხსენე ქვეყანა და მორწყე, დიდად გაამდიდრე იგი, ნაკადი ღმერთისა სავსეა წყლით. მოამზადე მათი პური, რადგან ასეც წარმართე იგი. მის კვლებს არწყულებ, ასწორებ მის ბელტებს, ჟუჟუნა წვიმით ალობობ, მის აღმონაცენს აკურთხებ. აკურთხე წელიწადის გვირგვინი შენი სიკეთით და შენი ნაკვალევიდან წვეთავს პოხიერება. წვეთავენ უდაბნოს საძოვრები და ქედები ლხინით შეიმოსებიან. საძოვრები ცხვრით აჭრელდებიან და დაბლობები მარცვლით დაიფარებიან. ფსალმუნი 66, გუნდის ლოტბარს, გალობა ფსალმუნისა. შეღაღადეთ ღმერთს მთელო ქვეყნიერება, უგალობეთ მისი სახელის ღირსებას, პატივი ეცით მის დიდებულებას. უთხარით ღმერთს, რა საოცარია შენი საქმენი, შენი ძალის ზიდიადის ქვეშ გაგეგებიან შენი მტრები. მთელი ქვეყნიერება თაყვანსა გცემს და გაქცევს შენ, უგალობებ შენ სახელს, სელა. მოდით ნახეთ ღმერთის ნამოქმედარი, შიშის მომგვრელია მისი მოქმედება ადამიანის შვილებზე. გადააქცია ზღვა ხმელეთად, მდინარე ფეხით გადალახეს, იქ გავიხარეთ მის გამო. გაბატონებულია თავისი ძალით საუკუნოდ, მისი თვალები ჭვრეტენ ერებს, ვინც ეურჩება არ ამაღლდება. ადიდეთ ხალხებო ღმერთი ჩვენი და აღასმინეთ ხმა მისი ქებისა. ვინც შეუნარჩუნა ჩვენ სულ სიცოცხლე და ჩვენი ფეხი არ წაგვიბორძიკა. რადგან გამოგვცადე ჩვენ ღმერთო, გადაგვადნე როგორც ვეცხს გადაადნობენ, მოგვაქციე ბადეში, ჩაგვრის ტვირთი აგვკიდე ზურგზე. კაცვი დაგვასვი თავზე, შევედით ცეცხლსა და წყალში, მაგრამ შენ გაგვიხალვათე. მოვალ შენ სახლში აღსავლენად აღგისრულებ ჩემ აღთქმებს, რომლებიც წარმოთქვეს ჩემმა ბაგეებმა და დაილაპარაკა ჩემმა პირმა ჩემი გაჭირვების ჟამს. სუფქან სრულადასაწველს ამოგიტან საქმევლითურ და ვერძებითურთ. შემოგწირავ მოძვრებს და ვაცებს. სელა. მოდი და მოისმინეთ ყველამ, ვისაც ღმერთის შიში გაქვთ და გიამბობთ რა გააკეთა ჩემი სულისათვის. მას მოვუხმობდი ჩემი ბაგეებით და აღვამაღლე იგი ჩემი ენით. სიმრუნდე რომ შემემჩნია ჩემს გულში, არ მომისმენდა უფალი. ამიტომ მომისმინა ღმერთმა, ყური მოაპყრო ჩემი ლოცვის ხმას. კურთხეულ არს უფალი რომ არ უარყო ჩემი ლოცვა და არ მომაკლო თავისი წყალობა. ფსალმუნი 67. გუნდის ლოტბარს სიმებიან საკრავზე, ფსალმუნი გალობისა. ღმერთი შეგვიწყალებს და გვაკურთხებს ჩვენ, გამოგვიშუქებს თავის სახეს. სელა. რათა შეიცნონ ქვეყნიერებაზე შენი გზები, რომ ყველა ხალხისთვის არის შენი შველა. გიწამებენ ერები ღმერთო, გიწამებენ ყველა ერები, გაიხარებენ და იხინენ ერები, რადგან გაასამართლებ ერებს სისწორი და ერებს ქვეყანაზე წარუძღვები. სელა. გიწამებენ ერები ღმერთო, გიწამებენ ერები ერთიანად, მიწამ მოგვცა ნაყოფი თვისი, გვაკურთხოს ღმერთმა, ჩვენმა ღმერთმა. გვაკურთხოს ღმერთმა და ეშინოდეთ მისი დედამიწის კიდით კიდემდე. ფსალმუნი 61. გუნდის ლოტბარს დავითისა, ფსალმუნი საგალობელისა. აღდგეს ღმერთი, რომ განიბნენ მისი მტრები და მისი მოძვლენი უკუიქცნენ მისგან. როგორც კვამლი გაიფანტება, ისე გაფანტე, როგორც ცვილი დადნება ცეცხლზე, ისე დაიღუპებიან ბოროტნი ღმერთის სახის წინაშე. ხოლო მართალნი გაიხარებენ და მოიხინენ ღმერთის წინაშე და სიხარულით იზეიმებენ. აქეთ ღმერთი უგალობეთ მის სახელს, გზა მოუმზადეთ მას, ვინც უდაბნოებს სერავს, იახეა მისი სახელი, იხინეთ მის წინაშე. იგია მამა ობოლთა და მსაჯული ქურივთა, ღმერთი მის საწმინდაში რომ დაივანებს. ღმერთი, რომელიც ბინას აძლევს ეულებს, გამოყავს ტყვეები შესაფერის დროს, ხოლო ურჩნი ხრიოკზე რჩებიან. ღმერთო, როცა შენი ერის წინაშე გამოხვედი, როცა ფეხი დადგი უდაბნოში, სელა. დედამიწა შეირყა ცანიც კი წვეთავდნენ ღმერთის სახის წინაშე. ეს სინაიც ღმერთის წინაშე ისრაელის ღმერთისა. ბარაქიანი წვიმა აწვიმე ღმერთო შენ სამკვიდროს და თუ დაუძლურდება, შენ გაამაგრებ. შენმა ოჯახმა იქ პოვა ბინა, რომელიც შენი სიკეთით განუმზადე ღარიბს ღმერთო. უფალი იძლევა სიტყვას მახარობელთა, დიდი გუნდია მახარობელ ქალთა. ჯარების მეფენი გარბიან, შიმყოფი ქალი ნადელს გაიყოფს. თუნდაც ცხვრის ბაკებში იწვეთ, მტრედის ფრთებს ვერცხლი დაფარულს გავხარ და მის ნაკრტენს მოოქროვილს. როცა ყოვლისშემძლე გაფანტავს მეფეებს, იქ დათოლავს ცალმონს. ბაშანის მთა მთა ღმერთისა, ბაშანის მთა მრავალმწვერვალიანი მთა. რატომ შეხურებ ჩურით მწვერვალებით მდიდარო მთებო, მთას, რომელიც ღმერთმა ისურვა თავის სამოსახლოდ და იახვე უფალი დაიმკვიდრებს სამუდამოდ? ღმერთის ეწლები უთვალავია და ათასეული, მათ შორის არის უფალი სინაიზე, წმინდაში. შერახვედი მაღლა, დააბრუნე ტყვე, წამოიღე ძღვენი კაცთათვის და ურჩისებთანაც დაისადგურა იახ ღმერთმა. კურთხეულ არს უფალი დღითი დღე ზრუნავს ჩვენზე, ღმერთია ჩვენი მშველელი. სელა. ღმერთი არის ჩვენთვის ღმერთი მშველელი და იახვე უფალი ღმერთის ხელში არის სიკვდილის გასაღები. მაგრამ ღმერთი თავს გაუჭეჭყავს თავის მტრებს, აჯაგრულ კეფას, დანაშაულის გზით მოსიარულეს. თქვა უფალმა, ბაშანიდან დავაბრუნებ ზღვის სიღრმეებიდან, რათა ჩადგა შენი ფეხი მტრების სისხლში, როგორც შენი ძაღლები ჩაყოფენ შიგ თავიანთ ენას. ნახე შენი სვლა ღმერთო, სვლა ჩემი ღმერთისა, ჩემი მეფის წმინდაში. წინ წარდგნენ მგალობლები, უკან მემუსიკენი, შუაში მედაირე ქალწულები. კრებულთა შორის ადიდეთ ღმერთი, იახვე უფალი წყაროდან ისრაელისა. იქ ბენიამინი უმრწემესი წინ წახტა, იუდას მთავრებმა ქვები დაუშინეს, ზებულონის მთავრებმა, ნაფთალის მთავრებმა. შენმა ღმერთმა მოგაკუთვნა შენ ძალა ღმერთო, განამტკიცე ის რაც მოიმოქმედე ჩვენთვის. შენი ტაძრის გამო, რომელიც იერუსალიმშია, საჩუქრებს მოგიტანენ მეფეები. შერისხე მხეცი ლერწმოვანისა ხარების ჯოგი ხმორებს შორის იმ ხალხისა, რომლებიც ტრაბახობენ ოქროს ძოდებით. მიოფანტე ომის მოყვარული ერები, მოვლენ მოციქულნი ეგვიპტიდან. ეთიოპია გაუწოდებს ხელს ღმერთს. ქვეყნიერების საფმეფონო, უმღერეთ ჩვენს ღმერთს, უგალობეთ უფალს, სელა. ამაღლებული ძველ თუ ძველეს ცალთა ცათა ცაში, აჰა, ის გამოსცემს თავისი ხმით ძლიერების ხმას. მიეცით სიძლიერე ღმერთს, მისი სიდიადე ისრაელზეა და მისი სიძლიერე ღრუბლებში. საოცარი ხარ ღმერთო შენს ტაძარში, ღმერთი ისრაელისა, ის აძლევს ძალასა და სიმაგრეს ხალხს, კურთხეულ არს ღმერთი. ფსალმუნი 79, გუნდის ლოტპარს შოშანიმის ხმაზე დავითისა. მიხსენი ღმერთო, რადგან ყელამდე მომადგა წყალი. ჩავიძირე გაუვალ ლაფში და აღარ არ არსებობს დასადგომი. შევედი წყლის სიღრმეში და სწრაფმა დინებამ წამიღო. მოვიქანცე ღაღადით, ყელი გამიშრა. თვალები ამომიღამდა ჩემი ღმერთის მოლოდინში. უმიზეზოდ მოძვლე უფრო მეტი მყავს, ვიდრე თმა მაქვს თავზე. გაძლიერდნენ ჩემი მოსპობის მსურველი, ჩემზე ტყუილუბრალოდ გადამტერებულნი, რაც არ წამირთმევია, ის უნდა დავუბრუნდო. ღმერთო, შენ უწყი ჩემი უბიცობა და ჩემი დანაშაული დაფარული არ არის შენგან. ნუ შერცხვებიან ჩემს გამო შენი მოიმედენი ღმერთო, იახვე ძალთაო, ცაბაოთ უფალო. ნუ გაწმილდებიან ჩემს გამო, ვინც შენ გეძებს, ღმერთო ისრაელისა. რადგანაც შენი გულისათვის მივიღე ლანძღვა, სირცხვილმა დაფარა ჩემი სახე. შორეული გავხდი ჩემი ძმებისათვის და უცხო დედაჩემის შვილითათვის, რადგან შენი სახლის შურმა დამღრნა მე და შენთა მლანძღველთა ლანძღვა დამატყდა თავს. და ვტირი ჩემი სულის მარხვი და მათი სალანძღავი გავხდი და ჩავიცვი სამოსად ზადა და იგავად ვიქეცი მათთვის. ჩემზე ლაპარაკობენ კარიბჭესთან მსხდომნი და მღერიან ღვინის მსმელნი. და მე ვლოცულობ შენს მიმართ, იახვე უფალო, სასურველ დროს. ღმერთო, შენი დიდი წყალობით მიპასუხე შენი შველის ჭეშმარიტებით. გადამარჩინე ჩემთან მოძველეთა და წყლის სიღრმეთაგან. ნუ გამიტეცებს წყლის ტალღა და ნუ ჩამყლაპავს მორევი და ნუ შეიკრავს ჩემზე პირს ჭა. მიპასუხე იახვე უფალო, რადგან კარგია შენი წყალობა, შენი დიდი სიბრავლუით გადმომხედე. ნუ დაფარავ სახეს შენი მორჩილისგან, რადგან მიჭირს, სწრაფად მიპასუხე. მიუახლოვდი ჩემს სულს, გადაარჩინე ჩემი მტრების ჯიბრით მიხსენე. შენ იცი ჩემი გალანძღვა, ჩემი გაწვრილება და ჩემი შერცხვენა. შენს თვალწინ არიან ჩემი მტრები. დამცირებამ დაამსხვრია ჩემი გული და ქანცი გამიწყდა. ველოდი თანამგრძნობლებს და არავინ იყო, მანუგეშებეს და ვერ პოვე. დაურიეს ჩემ საჭმელში ნაღველი და წყურვილის დროს მასვეს ძმარი. იყოს მათი ტაბლა მათთვის ხაფანგა და სიმშვიდის ჟამს მახეთ. დაბნელდეს თვალნი მათნი და წელი მათი სამუდამოდ მოადუნე. გადმოაფრქვიე მათზე შენი მრიცხანება და შენი რიცხვის ალი ეწიოს მათ. სამკვიდრებელი მათი გაპარტახდეს, მათ კარვებში არ იყოს მკვიდრი. ვინაიდან ვინც შენ გვემე გვდევნიან და შენგან დაჭრილთა სატკივარს ამრავლებენ. დაურთე ცოდვა მათ ცოდვას და ნუმთს შეაღწევენ შენს სიმართლეში. ამოიშალონ ცოცხალთა წიგნიდან და წმინდანებთან ნუ ჩაიწერებიან. ხოლო მე ღარიბი და დარდომილი ვარ, შენმა შველამ, ღმერთო, დამიფაროს მე. ვაქებ ღმერთის სახელს გალობით, განვადიდებ მადლიერებით და უფრო მოეწონება ეს იახვე უფალს, ვიდრე ხარი მოძვერი რქიანი და ჩრიქიანი. ნახავენ მოკრძალებულნი გაიხარებენ და გაცოცხლდება გული თქვენი, მაძიებელნო ღმრთისა, რადგან მოусმენს ღატაკებს იახვე უფალი და თავის ტყვეებს არ უგულებელყოფს. განადიდებენ მას ცანი და დედამიწა, ზღვები და ყოველი მათში მოძრავი.. რადგანაც ღმერთი დაიხსნის სიონს და ააშენებს იუდას ქალაქებს და დასახლებიან იქ და დაიმკვიდრებენ. მის მორჩილთა შთამომავლობა დაეუფლება მას და მისი სახელის მოყვარულნი დაბინავდებიან მასში. ფსალმუნი 70, გუნდის ლოტბარს დავითისა, გასახსენებელი. ისწრაფე ღმერთო ჩემო სახსნელად, იაჰვე უფალო ჩემს დასახმარებლად. და შერცხვნენ და გაწმიდნენ ჩემი სულის მაძიებელნი, უკვე იქცნენ და დასაცინი გახდნენ ჩემი სიავის მძებნელნი. და უკვე იქცნენ სირცხვილ ნაჭამნი, ვინც მეუბრება, ოჰო, ოჰო. იხინოს და გაიხაროს შენით ყველამ, ვინც შენ გეძიებს და გაიძახის მუდამ, დიდია ღმერთი, ვისაც უყვარს შველა შენ მიერი. ხოლო მე ღარიბ ღატაკი ვარ ღმერთო, იჩქარე ჩემსკენ, ჩემი შემწე და მხსნელი ხარ შენ, იაჰვე უფალო, ნუ დააყოვნებ. ფსალმუნი 71. შენ გესავ იაჰვე უფალო, ნუ შერცხვენილი ვარ უκუნისამდე. შენი სიმართლით მიხსენი და გადამარჩინე, ყური მომაპყარ და მიშველე. იყავი ჩემთვის კლდოვანი თავშესაფარი, რომ მოვდიოდე შენთან მარაჯამს, რადგან ბრძანე ჩემი შველა, რადგან ჩემი ბურჯი და ჩემი სიმაგრე ხარ. ღმერთო ჩემო, მიხსენი ბოროტის ხელისაგან, უკანონობის მოქმედის და მძარცველის ხელისაგან, რადგან შენა ხარ ჩემი იმედი უფალო ღმერთო ჩემო. ჩემი სასოს ყრმობიდანვე. შენზე ვიყავი დაყრდნობილი დედის მუცლიდანვე, შენ გამომიყვანე დედის წელიდან შენ გეკუთვნის ჩემი ხოტბა მუდამ. საოცრებასადვეთი ვიყავი მართალთათვის და შენ ხარ ჩემი მტკიცე თავშესაფარი. ივსება ჩემი პირი შენი ქებით და შენ მიერი ბრწყინვალებით ყოველჟამს. ნუ უკუმაგდებ სიბერის ჟამს, უძლურების დროს ნუ მიმატოვებ, რადგან მოილაპარაკეს ჩემმა მტრებმა ჩემზე და ერთად მოითათბირეს ჩემი სულის წინააღმდეგ ჩასაფრებულებმა. და ამბობენ ღმერთმა მიატოვა იგი, დაედევნეთ და შეიპყარეთ, რაკიღა არ ჰყავს მხსნელი. ღმერთო, ნუ დამშორდები. ღმერთო ჩემო, შენ შესაწივნად გამოეშურე, ჩემ შესაწივნად გამოეშურე. და ეს შეცხვენ და მოისპონ ჩემი სულის მაშფოთარნი. სირცხვილმა და გაწლებამ დაბუროს ჩემთვის სიავის მაძიებლები. ხოლო მე მსურს მარად მოველოდე და გვამრავლედე შენს დიდებას. ბაგენი ჩემი ილაპარაკებენ შენ სიმართლეზე, ყოველ დღეს შენ მიერ შველაზე, რომელთა რიცხვიც არ ვიცი. შევალ განსჯებში იაჰვე უფლის ძლიერებაზე, გავიხსენებ შენს სიმართლეს, მხოლოდ შენსას. ღმერთო, შენ მასწავლოდი ყრმობიდანვე და დღემდე ვიუწყები შენ საოცრებაზე. ასევე მოხუცებულობამდე და ღრმა სიბერემდე ნუ მიმატოვებ, ღმერთო, ვიდრე გავაცნობდე შენს მკლავს მომავალ თაობას და ყველა მომავალს შენ სიძლიერეს. ხოლო შენი სიმართლე ღმერთო ზეცამდეა, რომ ქმენ საქმენი დიდნი, ღმერთო, ვინ არის შენი ბადალი? შენ მაჩვენე მრავალი და მძიმე გაჭირვება, კვლავ გამაცოცხლე და დედამიწის უფსკრულიდან ამომიყვანე კვლავ. შენ გაამრავლე დიდება ჩემი და მოbrunდი ჩემს ანუგეშებლად. მეც მადლობას გადაგიხდი ებნის საკრავით, ვადიდებ შენს ჭეშმარიტებას, ღმერთო, გიგალობებ ქნარით წმინდაო ისრაელისა. იხარებდეს ჩემი ბაგენი როს გიგალობენ შენ და ჩემი სულიც შენ რომ დაიხსენი. ჩემი ენაც ყოველ დღე წარმოსთქვამს შენ სიმართლეს, რადგან შერცხვნენ და დამცივდნენ ჩემი ავის მაძიებელნი. ფსალმუნი 72 სოლომონისთვის. ღმერთო, შენი სამართალი მიეცი მეფეს და შენი სიმართლე მეფის ძეს. რათა გაასამართლოს შენი ერი სიმართლე და შენი ღატაკნი სამართლიანად. მოუტანონ მთებმა მშვიდობა ერს და ბორცვებმა სამართლიანობა. გაასამართლოს ერის ღატაკნი, იხსნას შვილი ღარიბისა და დაჩაგროს მჩაგვრელი. შენი შიში ექნებათ ვიდრე მზე და მთვარეა თაობიდან თაობამდე. იგი ჩამოვა როგორც წვიმა შიშველ ველზე, როგორც წვეთები მიწას რომ ალბობენ. მის დღეებში გაიფურჩქნება წმინდანი და გამრავლდება მშვიდობა, ვიდრე მთვარე არსებობს. და იბატონებს ზღვიდან ზღვამდე და მდინარიდან დედამიწის კიდემდე. მის წინაშე ქედს მოიდრეკენ უდაბოს მცხოვრებნი და მისი მტრები მიწამტვერს ალოკავენ. თარშიშისა და კუნძულთა მეფენი ხალხს მოუტანენ მას, შებასა და სებას მეფენი მძღვენს მოართმევენ. და ყველა მეფე თაყვანს ასცემს მას, ყველა წარმართი დაიმორჩილება. რადგან იხსნის ღარიბს, მღაღადებელს და ღატაკს, ვისაც არ ჰყავს შემწე. შეიწყნარებს დარდომილსა და ღარიბს და ღარიბთა სულებს დაიხსნის. ვერაგობისა და ძალადობისგან დაიხსნის მათ სულებს და ძვირფასი იქნება მათი სისხლი მის თვალში. და ილოცებს და იცოცხლებს და მისცამენ მას შებას ოქროს და ილოცებენ მისთვის მუდამ, ყოველ დღე აკურთხებენ მას. იქნება სიუხვე პურისა დედამიწაზე, ლიბანივით ამაღლდეს ნაყოფი მისი. დაყვავილდებიან ქალაქებში როგორც ბალახი დედამიწაზე. მისი სახელი იქნება უκუნისამდე, ვიდრე მზე არსებობს. იბრწყინებს მისი სახელი და იკურთხებიან მის მიერ ქვეყნიერებიც ყოველი ტომი, ყოველი ხალხი შენატრებს მას. კურთხეულ არს იაჰვე უფალი ღმერთი, ღმერთი ისრაელისა, მარტოდ მოქმედი სასწაულისა და კურთხეულაა სახელი მისი დიდებისა უკუნისამდე. დაივსება მისი დიდება დიდებით ქვეყნიერება. ამინ, ამინ. დამთავრდა ლოცვანი დავითის ძისა. იესე დავითის იესეს ძისა. ამით დამთავრდა მეორე წიგნი.